მოვამზადოთ გემრიელი და ჯანსაღი ლობიოს სალათი. რისთვისაც დაგვჭირდება მოხარშული ლობიო, დაჭრილი სტაფილო, ბადრიჯანი და ასევე ხახვი. დაჭრილ ბადრიჯანს მოვაყარე მარილი და გავაჩერე 20 წუთით, რომ ზედმეტი სითხე გამოუვიდეს. მოვათავსე გამზადებული ინგრედიენტები საცხობ ფორმაში, მოვასხი ზეთი და ვაცხვე 200 გრადუსზე სრულ დაბრაწვამდე. ჭადები გამოვაცხვე აეროგრილში. სალათისთვის მოვხალე ნიგოზი და გავამზადე არომატული სოუსი. სოუსი მოამზადეთ თქვენთვის სასურველი ზეთით. დაამატეთ ნიორი, ლიმონის წვენი, ძალიან უხდება სეზამის მარცვლები, პილპილი და წითელი დაღერღილი წიწაკა. დაბრაწული ბოსტნეული მოვათავსე თასში, დავამატე ნიგოზი, ბროწეულის მარცვლები, ქინძი და შემდეგ გამზადებული სოუსი. შემდეგ კი შევურიე ერთმანეთს საოცარი ფერები და არომატები და მივიღე ისეთი გემრიელი სალათი, რომელიც ლობიოს არამოყვარულებსაც კი მოაწონებს თავს.